მოგესალმებით მარნეულის ტელევიზიის პირდაპირ ეთერში ახალი ამბების სპეციალური გამოშვება, რომელსაც მარნეულის ტელევიზიის გუნდთან ერთად მარიამ სამფარაძე და სალა სალახლი წარმოგიდგენთ. შეგახსენებთ, რომ COVID-19-თან დაკავშირებით თქვენთვის საინტერესო კითხვების თემებით შეგიძლიათ დაგვირეკოთ ნომერზე 0357-22-15-92 ან მოგწეროთ მარნეულის ტელევიზიის Facebook-ის გვერდზე. Salamlayıram hər birinizi. Nəzərinizə çatdırım ki, COVID-19-la bağlı sizin üçün maraqlı olan sualları və mövzuları 0357-22-15-92 nömrəsinə ya da televiziyanın Facebook səhifəsinə yaza bilərsiniz. დღეს კორონავირუსის 3 ახალი შემთხვევა გამოვლინდა მარნეულში, აქედან მხოლოდ 1 ადგილობრივი COVID ინფექცია მარნეულის მუნიციპალიტეტის სოფელ მარადიში მცხოვრებს დაუდასტურდა. დეტალები ნახეთ ჩვენ სიუჟეტში. კორონავირუსის 3 ახალი შემთხვევა დაფიქსირდა ქვემო ქართლში. COVID ინფექცია მარნეულის მუნიციპალიტეტის სოფელ მარადიში თვითიზოლაციაში მყოფ 70 წელს გადაცილებულ კაცს დაუდგინდა. თვითიზოლაციაში მყოფი 11 პირი, რომელიც არ მოიხსნა მე-14 დღეს, განმეორებით ჩატარდა ნიმუშების აღება და მარადიში ერთ-ერთ კონტაქტს დაუდასტურდა COVID-19, რომელიც გადაყვანილია სამკურნალოდ. დღევანდელი მონაცემებით მარნეულში სულ დადასტურებულია 16 შემთხვევა, 8 არის სახლში გამოჯამრთელებული, 7-ია სტაციონარში. მარადისი არ დაიკეტება, ის ოჯახი იყო თვითიზოლაციაში. სამი წევრი იმ ოჯახიდან უკვე მკურნალობს, ერთი დღეს იქნება გადაყვანილი. სამი არის ისევ თვითიზოლაციაში, ორი ბავშვია მათ შორის და დანარჩენი 11 ადამიანი, რომელიც თვითიზოლაციაში იყო, მათგან 10 უკვე გავიდა, მოიხსნა თვითიზოლაციიდან. კორონავირუსი დაუდასტურდა მარნეულის ჯო ჰოსპიტალის კლინიკაში მოთავსებულ ორ მოქალაქეს. ერთი თეთრი წყაროს მუნიციპალიტეტის მაცხოვრებელია, მეორე ინფიცირებული კი თბილისის მკვიდრი, რომელიც მარნეულის ჯო ჰოსპიტალის კლინიკაში უმცროს ექიმად მუშაობს. მასალა იქნა აღებული საერთო ჯამში გუშინ 12 პაციენტთან, ორი მათგანი არის დადასტურებული, ერთი გახლავთ თეთრი წყაროდან 70 გადაცილებული ქალბატონი, მეორე გახლავთ ჩვენი კლინიკის თანამშრომელი 30 წლამდე ახალგაზრდა, მაგრამ დადასტურებლად აბსოლუტური დარწმუნებით შემიძლია ვთქვა, რომ თითქმის ერთი თვეა საეჭვო პაციენტთან კონტაქტი არ ქონია და სამი დღის წინ უფრო სწორად მოვიდა სამსახურში. ჩვენ ხო ორკვირიანი გრაფიკები გვაქვს. გუშინ წინ ქონდა თავის ტკივილი და დაბალი ტემპერატურა 37.2, გუშინ წინვე იზოლაციაში მოვათავსეთ, გუშინ უკვე გაიტესტა და დღეს მივიღეთ პასუხი. ანუ ჯოჰოსპიტალში ჩვეულებრივად განაგრძობს, უკვე გამოვლენილია ყველა, სიმპტომები არავის არ აქვს. დავნახოთ, გაიტესტება ის თანამშრომლების ის ნაწილი, რომელიც მეტნაკლებად კონტაქტში იყვნენ მასთან, თუმცა ყველა დაცულია, მაგრამ მაინც თავის დაზღვევის მიზნით. ამდრომდე მარნეულში კორონავირუსის 16 დადასტურებული შემთხვევაა, აქედან 7 გამოჯანმრთელებულია, 9 პაციენტი კი თბილისში ექიმების მეთვალყურეობის ქვეშ რჩება. Bugün Marnel'də koronavirusa 3 yeni yoluxmalı müəyyən olundu. Onlardan biri yerlidir. COVID infeksiyası Marnel bələdiyyəsinin Maradis kənd sakinində müəyyən edildi. Ətraflı məlumatı hazırladığımız süjetdə izləyə bilərsiniz. Kubemo Kartil'də koronavirusun 3 yeni halı müəyyən olundu. COVID infeksiyası Marnel bələdiyyəsinin Maradis kəndində özünü təcriddə olan 70 yaşını keçmiş kişidə müəyyən edildi. 14-cü gün özünü təcriddən çıxarılmayan 11 nəfərdən təkrarə nümunələr götürüldü. COVID infeksiyası Maradisdə təməsdə olan bir şəxsdə müəyyən olundu, hansı ki müalicə üçün aparılıb. Bu günün məlumatına əsasən Marnel'də koronavirusa cəmi 16 nəfər yoluxub, 8 nəfər sağalıb, artıq evdədir. 7-si isə stasionarda həkimlərin nəzarəti altındadır. Maradisi kəndi bağlanmayacaq. O ailə özünü təcriddədir. Həmin ailənin 3 üzvü artıq müalicə olunur. Biri bugün aparılacaq. Onlar arasında ikisi uşaqdır.
Kalan özünü tercihte olan 11 nəfərdən artık onu özünü tercihten çıxarıldı. Marniyonun C Hospital klinikasına yerleştirilmiş iki vətəndaşın biri Tetricığaro Bələdiyyəsinin sakinidir, ikinci isə Tbilisi sakinidir. 12 nəfərdən analiz götürmüşdü. Onlardan ikisində koronavirus müəyyən olundu. Xəstənin biri Tetricığarodandır. 70 yaşını keçmiş qadındır. İkinci isə bizim klinikanın işçisidir. Gənc qadındır. Əmin olaraq deyə bilərəm ki, bir aydır şübhəli şəxslə heç kim təməsdə olmayıb. 3 gün əvvəl gəldi işə. Sıraha gün baş ağrısı və 37 dərəcə hərarət vardı. Elə sıraha gündə özünü təcrid vəziyyətinə keçdi. Dünən artıq analiz götürüldü. Bugün isə cavabları aldıq. Geo Hospital işini yenə davam etdirəcək. Az təmasda olmuş işçilər də yoxlanışdan keçəcək. Bu vaxta qədər Marniyuldə koronavirusla 16 nəfər yoluxub, onlardan 7-si sağalıb. 9 xəstə isə Tbilisdə həkimlərin nəzarət altındadır. Ratom da ramiz ezi darxteba adgilobrivi produktsia didi savaçro kselebis daxlebze sad iqideba marnaulshi miqebuli saadreo mosavali da ras atsxadebe savaçro kselebis tsarmadgelebi nakhet chuen siuzhetchi. Mashin rodesats marneulshi adgilobrivebs sakutari mosavlis realizatsiis problema akt. Municipalitetis mashtabit artsebuli savaçro kselebi uarsamboben adgilobrivi produktsiis chabarebaze. Გამონაკლისი მხოლოდ მარნეული მოლი და მაღაზია კრალი აღმოჩნდა. მხოლოდ ეს ორი მაღაზია იბარებს ადგილობრივებისგან მოსავალს. ხილბოსნაურზე ვფიქრობთ, რომ ადგილობრივი გავყიდოთ, დავეხმაროთ ჩვენ მეწარმეებს, ფერმერებს და ყველაფერი ფაქტიურად 100%-ით მარნეულისთან მარნეულში მოყვანილი პროდუქციაა. ჯანდარაში რომ სამაციურე საწყობია, კარტოფილს იქედან ვიღებ. Tanarchan Bostoneurski soplebshi davdivarda adgilobrivebisgan mivareb. Magalitad pomidori damia georgkhidan, pirarad me momaqs, kitris abirkhendidan, tsvanili ki svadasva ojakhebidan momaqs. Tu soplebshi gadaadgilebis nebartva verbi vighe, mashin magaziashi bostoneuli ar maqs kasaqidi. Marneulis televiziis sainformatsio samsakhuri ar qvevda, tu ra mizezit ar khvteba marneulshi artsebul savaqro kselebshi adgilobrivi produktsia dakhlebze. თუმცა სასურსათო ქსელების წარმომადგენლებმა ამ დრომდე არ უპასუხეს ჩვენ სატელეფონო ზარებს. ანი გიშმენთ გამარჯობა. ანი გამარჯობა, მე ლელა ვარ მარნეულის ტელევიზიიდან. გიშმენთ? ანი იცი რა კითხვა მაქვს, თქვენ თუ შეგიძლიათ რომ გამცეთ პასუხი ან გადამამისამართოთ. მაინტერესებს ჩვენთან მარნეულში სპარი მაღაზია ბოსტნეულს საიდან იღებს? ადგილობრივი ფერმერებისგან თუ შემოაქვთ? Ძონად გამოცხადებულ მარნეულში კორონავირუსის პრევენციის მიზნით დაწესებული მკაცრი საკარანტინო შეზღუდვების გამო ადგილობრივებს საკუთარი მოსავლის რეალიზაციის პრობლემა აქვთ. Yerilən məhsullarının çatışında çətinlik çəksələr də bələdiyyə miqyasındakı mağazalar yerli məhsulları almaqdan imtina edir. Yerli məhsullar harada satılır? Ətraflı məlumatı hazırladığımız süjetdə izləyə bilərsiniz. Yerlilər məhsulların satışında çətinlik çəksələr də bələdiyyə miqyasındakı ticarət şəbəkələri yerli məhsulları almaqdan imtina edir. Yeganə istisnalar Marnel Molla Kral mağazasıdır. Yalnız yerli məhsulları bu iki mağaza götürür. Meyvə tərəvəzi düşünürük ki, yerlilərdən alıb sataq. Beləliklə bizim sahibkarlara, fermerlərə kömək edək. Hal-hazırda satdığımız məhsullar hər biri yerlidir. Marnel'də əkib becərilmiş məhsullardır. Bu ambardan götürürük. Anadın soyucudan, tutandan üstündən. Çöç malını gətirirlər evlərdədir, oradan götürürük. Kənd təsərrüfatında gedirik kəndlərdən alıyıq. Pomidoru gedirəm, özüm gətirirəm, əmək iraxından. Xiyarı gedirəm, sabır kənddən özüm gətirirəm. Dada verdikləri dərsdir. Dada da verməyəndə malımız olmur, satamayız.
Köylərdir, hamısını gedir evlərdən alırıq. Marneil televiziyasının məlumat xidməti Marneildə mövcud olan ticarət şəbəkələrində yerli məhsulun hansı səbəbə görə olmamasını müəyyən edəcəkdi. Lakin ərzaq mağazalarının nümayəndələri bu vaxta qədər bizim zəngimizə cavab vermədi. Qırmızı zona elan olunmuş Marneildə koronavirusun qarşısını almaq məqsədilə qoyulmuş sərt karantin məhdudiyyətlərinə görə yerlilərin öz məhsullarının satışında problem yarandı. Əxla ki, çavtavt Mariam Kolacəs, Sopeli Sai Merlodan, misi ocaqı da qabuliyə, Sopelis Məunəvbiz produksiyiz məqvanit. Mariam, məqəs almabit. გამარჯობათ პირველ რიგში ყველას გისურვებთ ჯანმრთელობას დღევანდელი დღიდან გამომდინარე და სიტუაციიდან გამომდინარე ყველაზე მნიშვნელოვანი რა თქმა უნდა ეს არის დიდი მადლობა მარია მადლობა ასევე რომ დაგვთანხმდით ინტერვიუზე მარიამ რო გითხრათ რა პრობლემები შეექმნა თქვენს ოჯახს მას შემდეგ რაც კორონავირუსი გავრცელდა კონკრეტულად სასოფლო სამეურნეო პროდუქციის რეალიზაციის კუთხით კორონავირუსთან პრევენციის მიზნით ჩვენ ვიცით ყველა რომ რიგი რეკომენდაციები მოგვცეთ ესე ვთქვათ მთავრობის მხრიდან მივიღეთ ერთ-ერთი ის იყო რომ ჩაიკეტა გზები დარჩით სახლში ყველაზე მნიშვნელოვანი და სახლში დარჩენის დროს საკმაოდ დიდი პრობლემა შეიქმნა სოფლის მეურნეობაში ზოგადად განსაკუთრებით მარნეულში რაც შეეხება ჩემი ოჯახი უკვე წლებია სოფლის მეურნეობით არის დაკავებული და მცირე ბიზნეს წარმოადგენს მარნეულში და ჩვენ ამ პერიოდისთვის გვაქვს უკვე საჩითილე სანერგე ესე ვთქვათ გაკეთებული ჩვენ მე სპეციალურად გამოვედი ადგილზე სადაც არის დანთავსებული ახლა კადრში გაჩვენებთ და мама როგორც წესი ამას ყოველ წელს მარნეულის ბაზარზე ახდენდა ამ ყოველთვის რეალიზებას ესე ვთქვათ ნერგებისას აქ არის პომიდრის კიტრის ციწაკა მწარე ციწაკა და ბულგარული და ასე შემდეგ სხვადასხვა ბოსტნეულის ნერგები ყავს თავისი კლიენტები რა თქმა უნდა ბაზარში ცხდებოდა მისი რეალიზება მაგრამ მოდიოდნენ ბოლნისის მუნიციპალიტეტიდან თეთრწყაროს მუნიციპალიტეტიდან მთელი მარნეულიდან თუ კი ვინმე მიცის აქ რომ მამას სანერგე საჩითილი აქვს ესე ვთქვათ და რა თქმა უნდა როდესაც ჩაიკეტა და ბლოკპოსტები განთავსდა იმის შემდეგ შეწყდა ამ ყველაფრის რეალიზება ესე ვთქვათ მეზობელ მუნიციპალიტეტებში რა შეეხება იმას რომ დღეს ბაზარი უკვე გაიხსნა გუშინ ვიცი ზუსტად რომ გუშინ გაიხსნა ადგილობრივი ბაზარი ამ ხრივ კი ესე ვთქვათ მამას უხაროდა რომ რეალიზებას მოვახდნენ ბაზარში თუმცა ძალიან დიდი დანაკლისი იქნება იმ ხრივ რო სხვა მუნიციპალიტეტებიდან სხვათა შორის თბილისიდანაც კი მოდიოდნენ კლიენტები და ყიდულობდნენ ხოლმე იმიტომ რომ მამას აქვს ძალიან კარგი ჩითილი სპეციალური თესლით აქვს გამოყანილი, რომელსაც საკმაოდ ძვირადღირებული თესლია და სხვადასხვა კომპანიებიდან იყიდულობს. საკმაოდ ძვირად. რაც შეეხება კიდევ გვაქვს ამ ჩითილის გარდა სულ რაღაც ერთ კვირაში, რამდენიმე დღეში, ალბათ 10 დღეშიც კი იქნება დიდ ფართობზე ჰექტრებზე აქვს მამას გაკეთებული სტაფილოს და ჭარხლის ესე ვთქვათ მეურნეობა და ვფიქრობ, რომ ამ ხრივაც მის რეალიზებაშიც შეექმნება მე ძალიან დიდი პრობლემა. თვითონაც წუხდა სადწავიყო და როგორ რა გავაკეთო, როგორც მარნეულში რამდენიმე დღის წინ მოხდა აქცია და როგორც ვიცით აქ ესე ვთქვათ სხვადასხვა ბოსტნეულის გატანის პრობლემა იყო, ფიქრობს რომ ანალოგიური პრობლემა შეექმნება მას და ამიტომ როგორც მე ერთ-ერთი მეურნის ოჯახიდან რა თქმა უნდა დახმარებას ვთხოვ სახელმწიფოს არა მარტო ახლა უშუალოდ როცა იქნება ეს პროდუქტი უკვე გასაყიდად და სარეალიზაციოდ ესე ვთქვათ მზად აუცილებლად მიუმართავ ადგილობრივ მუნიციპალიტეტს და დარწმუნებული ვარ და იმედია რომ დაეხმარებიან ჩემს ოჯახს ამ პროდუქტის რეალიზებაში. დიახ, მარიამ, ანუ ეს კითხვა მინდოდა დამესვა თქვენ, ანუ ხომ არ მიგიმართავთ ჯერ უკვე ადგილობრივი თვითმმართველობის წარმომადგენლებისთვის, იგივე სოფლის რწმუნებულებისთვის, ვინაიდან თავიდან რომ ავირიდოთ იგივე შემთხვევა, რაც აი კიტრის მოსავლის შემთხვევაში იყო, ანუ წინასწარო დაგვეჭირათ ადარიგი ერთი კვირით ადრე, რას ფიქრობთ ამასთან დაკავშირებით?
სოფლის რწმუნებულს რაც შეეხება, უბრალოდ საუბრის დონეზე რამდენიმე დღის წინ ჩვენ სოფელში ჩემი სახლის წინ შემთხვევით რაღაც საქმესთან დაკავშირებით იყო მოსული და შემთხვევით ნახე ბატონი შალვა კუკრაშვილი და რომან ტაბატაძე და უბრალოდ სიტყვაში ვისაუბრეთ, სიტყვიერად ვისაუბრეთ, კონკრეტულად იმიტომ არ მიგვიმართავს ჯერ რომ 10 დღეა ჯერ კიდევ იქამდე სანამ ეს პროდუქტი ასაღები იქნება, ესე ვთქვით, მიწიდან. თუმცა უკვე ვფიქრობ იმას, რომ ადგილობრივ მუნიციპალიტეტს მიმართო, რომ მომავლისთვის პრობლემა არ შეექმნას მამას პროდუქტის რეალიზებაში, იმიტომ რომ საკმაოდ ბევრია სტაბილოც და ჭარხალიც და ესე ვთქვათ, სამეურნეო სესია გამოტანილი, იმიტომ რომ ფინანსურად არ არის საკმარისი ის, რომ რაც გაქვს სახლში, ის მხოლოდ ის მოახმარო, იმიტომ რომ ყავს ესე დასაქმებული ადამიანები, რომლებისთვის დახმარებითაც მოყავს ეს პროდუქტი და ამიტომ აუცილებელი იქნება მუნიციპალიტეტის მხრიდან დახმარება. მის რეალიზებაში, იმიტომ რომ როგორც თქვი, სულ მალე იქნება ეს ყველაფერი გასაყიდად და რადგან ბანკიდან გვაქვს ფინანსურად სამეურნეო სესხი გამოტანილი, თუნდაც იმიტომ რომ ის სესხი დავფაროთ, აუცილებელი იქნება რომ მუნიციპალიტეტი ხელგვერდით დაგვიდგეს. ანალოგიური პრობლემები შეიძლება შეექმნას სხვა მეურნეებსაც. მე ამ სოფელში არის რამდენიმე ადამიანი, რომელსაც ანალოგიურად აქვს სამეურნეო სესხი. ვფიქრობ, რომ ყველას აქვს ამ პერიოდისთვის, ვინც კი სოფლის მეურნეობას ეწევა მარნეულის მუნიციპალიტეტში, ვფიქრობ, რომ ყველას საკმაოდ დიდი სოლიდური თანხები აქვს გამოტანილი, ესე ვთქვათ, მიწის დასამუშავებლად. მარია, მან ბოლო კი რამ ხარდამოყდით? ანუ რა ბოლო კითხვა მექნება, რა გეგმები გაქვთ კიდევ? ანუ როგორც ახსენეთ, თეთრი წყაროდანაც ჩამოდიოდნენ ბოლნისიდან, ხომ არ დაკავშირებიან თქვენს ოჯახს აღნიშნული მყიდველები და ხომ არ ფიქრობთ, რა დისტანციურად დაამყაროთ მათთან ურთიერთობა და შემდეგ დაიშვას მათზე საშვები და შემოვიდნენ და აი ამ გზით მოხდეს გატანა? ანუ კონკრეტულად რაღაც მექანიზმზე ხომ არ გიფიქრიათ? დიახ, როგორც ვიცი, რაღაცა ალბათ საშვის მეშვეობით თუ როგორ მიაწოდა ბოლნის მუნიციპალიტეტში მამამ ნერგები ერთ-ერთ ადგილობრივ ბოლნისას, ასე ვთქვათ, არ ვიცი ზუსტად, მაგრამ ვიცი რომ მე მგონი მიაწოდა, ანუ ფიზიკურად იყო მისული და ისე კი უკავშირდებიან სხვადასხვა მუნიციპალიტეტებიდან, ანუ მეზობელ მუნიციპალიტეტებიდან, ვინც აქამდე ახდენდა აქედან ჩვენი ნერგების წაღებას, მაგრამ ჯერჯერობით იმაზე არ გვიფიქრია თუ როგორ შევძლებთ ამ ყველაფერს, როგორ მივაწვით. თუმცა მინდა აღვნიშნო ისიც, რომ სოფელშიც მარნეულის მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე რაც საავტომობილო მოძრაობა გაიხსნა, მას შემდეგ უფრო ეს ორი დღეა შეინიშნება ჩემს სახლში, ესე ვთქვათ, ეგრეთ წოდებული კლიენტების, აი კადრში ცხედავთ, ეხლა მოსული ერთ-ერთი კლიენტი და მე აქვს ჩვენგან ნერგები, ანუ ამ მხრივ კიდე რაღაცა პოზიტივი შეეძინა მამას, შემატა მამას ამ გზის და საავტომობილო, ესე ვთქვათ, ავტომობილების სიარულის ნებართვის დაშვებამ და ვფიქრობ იმას, რომ ჯერჯერობით გაიხსნება მუნიციპალიტეტების ბლოკპოსტები, მაგრამ ვფიქრობ ეს მაინც უშველის, რომ შიდა მიმოსვლით შეძლებენ მარნეულში მცხოვრები ადამიანები ყიდვას ჩვენი ნერგებისას და შემდეგ ალბათ გვექნება იმის საშუალებაც, რომ როგორმე გავიტანოთ მარნეულის გარეთ ჩვენი პროდუქტის სტაფილო და ჭარხალი და ასე შემდეგ, იმიტომ რომ უკვე წლებია ჩვენ ამ ყველაფრის რეალიზებას ვაკეთებთ, თან ბიოა და ვაკეთებთ ამის რეალიზებას თბილისში. მამას მოყავს ბიო პროდუქტი ზოგადად და საკმაოდ ბევრი კლიენტი ყავს თბილისიდან და იქ დააქვს ხოლმე ეს ყველაფერი. მარია, ბოლოდია მექნება, ანუ ბაზარში თუ გაიტანა, ანუ აი რამდენიმე დღის წინ გაიხსნა მარნეულში ბაზარი, მე მგონი ფაში გაიხსნა ბაზარი, კი და რამ მარიობა დახვდა ბაზარში, ანუ თუ იყვნენ მყიდველები? ჯერჯერობით არ გასულა მარიამ, მაგრამ თუ შეწყდება ის, ანუ ფიზიკურად არ აქვს იმის დრო ჯერ, ანუ არც უფიქრია იმაზე რომ გაიტანდა, ჯერ სიტუაცია შეხედა როგორი მდგომარეობაა ბაზარში, დღეს იყო და გაიარ გამოიარა, ესე ვთქვათ, ბაზარში,
და ფიქრობს, რომ ეს ნერგები გაიტანოს მარნეულის ბაზარში, იმედია არ დაიხურება და იქნება ისე როგორც არის, რა ვიცი. დიდი მადლობა. ესეც დაწვით იმოქმედებენ. მადლობა თქვენ. მადლობა მარიამ, დაინტერესდით თქვენს ოჯახს. მადლობა ვუსურებ თქვენს ოჯახს, რომ დროულად მოახდინოს იგივე ჩითილების რეალიზაცია და ასევე ჭარხლის და სტაფილოს მოსავალიც და იმედია არ მივიღებთ იგივე შედეგს, რაც კიტრის მოსავლის მიღების დროს მივიღეთ, როდესაც ფერმერები ვერ ახდენენ რეალიზებას. დიახ, დიდი მადლობა თქვენ წარმატებას გისურვებთ და ჯანმრთელობას, კარგად ზანდებოდეს. კარგად. ნახვამდის. მას შემდეგაც მარნეულის მუნიციპალიტეტში მკაცრი საკარანტინო რეჟიმი ამოქმედა ხიხანში მცხოვრები ნანა გაბაიძე მარნეულში მიუსაფარი ცხოველების კვებაზე ზრუნავს. დეტალები ნახეთ ჩვენ სიუჟეტში. მკაცრ საკარანტინო ზონაში ნანა გაბაიძე ხიხანიდან მარნეულამდე ქუჩაში უმეთვალყურეო დარჩენილი ძაღლების დასაპყრობლად მოდის. მოხალისე საკუთარი ინიციატივითა და მეგობრების ფინანსური დახმარებით თავშესაფრის გარეშე დარჩენილ ძაღლებს საკვების გარდა სამედიცინო დახმარებასაც უწევს. რვა ხერხებ ყოველ მეორე დღეს ან მესამე დღეს ჩამოვდივარ გამოსაკვებად. აქ თვითონ ბაზარში შეთ არის პატარა დეთა ძაღლია პატარა ლეკვებით. ხო, ვისარგებლებ მომენტს და დიდ მადლობას გადავხდი პოლიციის თანამშრომლებს, გვეხმარებიან მათ გამოკვებაში. ხო და ჩემი ზანი არის ეხლა, რომ რაც შეიძლება მეტი გამოუკვებოდა. პარალელურად საჭიროა მათი დამუშავება ჭიებზე, პარაზიტებზე და აქ სხვადასხვა სახის პრობლემები, კანის დაავადებები და არ ვიცი ამას როგორ გავაკეთებ და რა ძალებით გავაკეთებ, ანუ დაგჭირდება დახმარება. რამდენი წელია ამ საქმიანობას ეწევით? რომ ოფიციალურად უკვე 10 წელზე მეტია, ანუ 10 წელია რაც მუშაობ. მუშაობს. შეხმარებათ საკვების კლიმატზე. შექმნილია სხვადასხვა ჯგუფები თბილისში, არის ცხოველთა დაცვის კომიტეტი, ცხოველთა უსახლკარო დარჩენილი ცხოველები და ასე შემდეგ, რომ ეს ჯგუფები გროვდება თანხები, არის რომ საკვებს გვიგზავნიან და წამლებს, არის რომ თანხას გვირიცხავენ და არის რომ საკუთარი ჯიბიდანაც გვიწევს შეძენა. ხიხანში მცხოვრები ნანა გაბაიძე მიუსაფარი ცხოველების კვებაზე მოხალისეობრივად ზრუნავს. იგი ვეტერინარებთან ონლაინ კონსულტაციით ცდილობს ცხოველებს შესაბამისი დახმარება აღმოუჩინოს. Sərt karantin zonasında Nana Qabayıcı nəzarətsiz qalan heyvanları bəsləmək üçün Xixanidan Marneoliyə gəlir. Bununla bağlı hazırladığımız süjeti izləyə bilərsiniz. Karantin zonasında Nana Qabayıcı küçədə nəzarətsiz qalan itləri bəsləmək üçün Xixanidan Marneoliyə gəlir. Könüllü öz təşəbbüsü və dostlarının maddi köməyi ilə küçədə sığınacaqsız qalmış itlərə yeməkdən əlavə tibbi yardım da göstərir. Mən hər gün Marneoliyə gələ bilməsəm də 3-4 gündən bir gəlirəm. Küçədə qalmış bir neçə itə mən və Natali qayğı göstəririk. Çox sağ olsunlar, polislər də bu işdə bizə yardımcı olurlar. İndi yollar bağlı olduğuna görə qidalar gəlmir. Tbilisidə heyvanların müdafiəsi komiteti fəaliyyət göstərir. Onlar maddi yardım ayırır və biz o vəsaitlə onlara qida alıb veririk. Bundan başqa biz pişiklərə də qayğı göstəririk. Dərmanlarla əlaqəli vəziyyətdən irəli gələrək problem yaşanır. Biz onlayn vasitəsilə komitetin tövsiyə lərini nəzərə alıb lazım olduğu təqdirdə heyvanları müalicə edirik. Xixanidə yaşayan Nana Qabayıcı küçədə qalmış heyvanları qidalandırmaqda könüllü olaraq qayğı göstərir. O baytar həkimləri ilə onlayn məsləhətləşərək çalışır ki, heyvanlara müvafiq köməklik göstərsin. ახლა კი გავიგოთ თუ რა მდგომარეობაა ჩვენს მეზობელ მუნიციპალიტეტში თეთრი წყაროში. ჩავთავთ გულიკო შოშიტაშვილს, საქართველოს სამოქალაქო საზოგადოების განვითარების ასოციაციის გამგეობის თავმჯდომარეს თეთრი წყაროდან. მოგესალმებით გულიკო. გამარჯობა, მოგესალმებით, მოგესალმებით მარიამ. გულიკო, რომ გითხრათ, რა მდგომარეობაა ამ დროისთვის თეთრი წყაროში? როგორც ვიცით, მხოლოდ ცენტრია ჩაკეტილი. რა მდგომარეობაა ჩაკეტილ ცენტრში და სოფლებშიც ასევე, რომ გითხრათ?
Тетрикларос центри чайкета 26-ში ეს ის პერიოდი იყო როცა ველოდებოდი შეზღუდვების შემსუბუქება და აღმოჩნდა ისე რომ ეს დაფეთქების ეპიცენტრი აღმოჩნდა თესლიყაროში და ჩავიკეტეთ 26-ში იმის შემდეგ ჩვენთან არის კაცი კარანტინი ოთხოლოდ ცენტრში რამდენადაც ჩემთვის ცნობილია სოფლებში მიმოსვლა შეზღუდული არ არის და მოძრაობა არის პრობლემებია ანუ რაც დანარჩე საქართველოში ხდება ის ხდება სოფლებში პანეტეტარო არის საკეთით და კაცად კონტროლდება ყველა ფეტია ინფიცირებულების შესახებ რომ გვითხრათ გულიკო რამდენი ინფიცირებული ყავთ თქვენ ინფორმაციით და ექიმები არიან ესენი თუ ჩვეულებრივი მოქალაქეები დიახ ოფიციალური წყაროებით დაახლოებით გეტყვით რომ ინფიცირებული იყო გუშინ 2 დღეს აი ხა თუ ხა ხა საიმათა კიდევ 2 გუშინ იყო 20 დღეს აი მათა 2 კარანტინში არის 47 ადამიანი და ფიზიოლოგიაში დაახლოებით 150-მდე ადამიანი როგორც ჩემთვის ცნობილია, პირველ დადგენილი არ არის ინფიცირებულების უდიდესი უმრავლესობა 19 ადამიანი იყო სამედიცინო სფეროს წარმომადგენლები, ჩვენ სასტატისტიკო დახმარების თანამშრომლები და აქედან 12 ადამიანი ცხოვრობს ქალაქ თესლიყაროში. ორი წამით ვისარგებლებ და ვიტყვი, რომ ძალიან დიდი აგრესია წამოვიდა ამ ადამიანების მისამართით, რაც ფიქრობ, რომ გაუმართლებელია, იმიტომ რომ ამ სიტუაციაში ავითარებაში ექიმების მიერ შესრულებული საქმიანობა გმირობის ტოლფასი მგონია მე და უნდა გაკეთდეს ანალიზი ამ ყველაფრის მერე რატომ მოხდა ამ პანდემიის ესეთი აფეთქება უნდა გაკეთდეს ანალიზი ეს სიბრალი იყო ეკიპირების აუცილებლობის თუ არასწორი მენეჯმენტის მინდა სოლიდარობა გამოუცხადოთ ჩემ თესლიყაროელ ექიმებს რომლებიც ახლა გადაყვანილი არიან სამკურნალო დაწესებულებებში და გაზიან მკურნალობა ჩართელობა უსურვლად და მინდა რომ ჩემ ქვეყანას უსურვო ის რომ ანალიზის უნარი იქონიოს და როდესაც ყველაფერი გადაივიდეს დაახლოებით ნორმალურად და გაიგოს რატომ მოხდა ესე ფაქტია რომ დღეს თესლიყარო დარჩენილია სამედიცინო ადგილობრივი სამედიცინო მომსახურების გარეშე იმეც ვიტოვებ და ჯერ არ თუ დაგჭირდება სამედიცინო მომსახურება ამას სახელმწიფო უზრუნველყოფს და ადაპტირებს ამის გარეშე ამასთან ერთად მინდა გითხრათ რომ თესლიყაროში მწვავე დგას დიდი ხანია პრობლემა ფარმაცევტული პროდუქტებზე ხელმისაწვდომობისა იმიტომ რომ თესლიყაროში დიდი განმავლობაში არ იყო აქტიაქი ამაზე ადრე ჩაუბრობდით და ეხლა რამდენადაც შეფრის ცნობილია მიმდინარეობს მოწესრიგება გარკვეული ფაქტისა სადაც იგეგმება აფთიაქის გახსნა. მე არ ვიცი რომელი ქსელის აფთიაქი იქნება ეს, მაგრამ იგეგმება და ამისთვის მინდა მადლობა გადაუხადო თითოეულ ადამიანს, თითოეულ სტუდენტს, ვინც ამაზე იზრუნა, რომ ჩვენ ეს აფთიაქი ჰქონდეს და იმედი მაქვს, რომ ესაც მოწესრიგდება და აფთიაქი ჰქონდეს. რაც შეეხება საკვებ პროდუქტებს, საკვებ პროდუქტებზე ხელმისაწვდომია, არანაირ დეფიციტი არ არსებობს. რეგულარულად ხდება დეფიციტება იმ ადგილებში, სადაც ბეჭდში ხდება ადამიანების დამოკრეცა და დასურსათ მაღაზიები. ადგილობრივი მოქალაქეები თესლიყაროში არიან საკმაოდ განმორჩილები, ამაზე ისაც მოუწოდებს სოციალური დაფეთქება მოქალაქეების ცუდი ქცევით არ ყოფილა. და რა ვიცი, მე მგონია რომ კარგია რომ ახლა ვართ ესეთი მკაცრი დაკვირვების დონეში, ზუსტად იმიტომ რომ ჩვენ როგორც ჩამფილი და ჩვენგან არ მოხდეს შემდეგ ამ ეპიდემიის ხოლება მე. იმედი მაქვს კიდევ იმის რომ ჩატარდება მასობრივი ტესტირება. ალბათ ჩატარდება. ინფორმაცია არ მაქვს, რაც რეალურად მე პირადად მაკლია, ეს არის ადგილობრივი მდგომარეობის შესახებ ინფორმაცია. რა გზით იღებთ თქვენ ამ ინფორმაციას? ანუ ინფორმაცია ავრცელდება ძალიან ბევრი წყარო ავრცელებს ინფორმაციას, თუმცა ყველა წყარო გასაკვირველი არ არის ამდო და ძირითადად ნობი ოფიციალური ინფორმაცია, რასაც ავრცელებენ შეჩაგენტოები, რომლებიც ნობის ავრცელებენ და სამ ადგილობრივად არ არის. სამწუხაროდ თესლიყაროში ადგილობრივი მედია საშუალება არ არსებობს. არ მუშავია აქამდე და როგორც უმეტეს ვერ მუშავია. მე ჩემი ინფორმაციით ბანკების პრობლემაც გაქვთ თესლიყაროში, ამაზე რომ შეგიძლიათ რომ გითხრათ. დიახ, დასაკვირველია, ბანკები თესლიყაროში მუშაობდა სულ სამი ბანკი, აქედან ორი დაიხურა და მუშაობს მხოლოდ ერთი ლიბერ
ერთ-ერთი ბანკი, თუმცა ლიბერტი ბანკსა საკუთარ სერვისებზე გაყოლ შესაძლებლები, რაც გაყოლ პრობლემებს გქმის ახალებს. მაგალითად, არის ერთ-ერთი შემთხვევა, ქონდა ცხოვრობს აქ ადამიანი, რომელიც მოდივად იღებს ტამალს, ქრონიკული დაავადების ჰქონია. ის ტამალი საქართველოში აღარ შემოდის, ტამალი მეგობარმა გააგებინა, რომ იყიდება ბაქოში. ბაქოში შეიძლება ამ ტამალს ბედა, მაგრამ აქ ამ ადამიანს ფული აქვს გადაგზავნილი ბაქოში. და იმიტომ რომ ის არ არის ლიბერტი ბანკის მომხმარებელი და კლიენტი, ასე ვთქვათ, ფულს ვერ აგზავნის ბაქოში. ანუ ამ ადამიანს ეს ტამალი არის 100-ის ნომრის ეხა ესეთი სერვისები აქვს, ალბათ რაღაცა გამონაკლისები უნდა დაუშვათ ბანკებმა, იმისთვის რომ ადამიანებს მოგვეცათ ეს საკარანტინო ზონაში გარკვეულ შეღავათები ჰქონდეთ და ანუ შეღავათიც აქვია, ამას ეს არის 100-ის დანიშნულები. გოლიკო, რაიმე ღონისძიებებით უტარდება ადგილობრივი თვითმმართველობის მხრიდან, იგივე აი ასეთი მედიკამენტებით დახმარება, ვისაც ჭირდება, ხომ არ გაქვთ ამის შესახებ ინფორმაცია? ამ შესახებ კონკრეტული ინფორმაცია არ მაქვს მე, თუმცა მე ვფიქრობ, რომ ეხლა იქაც მე ორი დღეა სულ ჩვენთან ესეთი კაცი კარანტინი გამოცხადა, მერიად პრობლემები ადამიანები არის, ახლახა ისინი დაძაბულები არის, თავთავად ხადიო და მობილიზება მოხდება ალბათ მერე და უფრო შეძლებენ, რომ ესეთი კონკრეტული მიწოდების მაგალითები იყოს, ჯერჯერობით ასეთი მაგალითი მე აქვს და არის. დიდი მადლობა, ქაბატონა გოლიკო. დიდი მადლობა თქვენ მშენებლობას გისურვებთ. მადლობა. დაგემშვიდობებით, მაყურებელს შევახსენებ, რომ ჩვენთან ჩართო იმყოფებოდა საქართველოს სამკოქ საზოგადოების განვითარების ასოციაციის გამგეობის თავმჯდომარე გულიკო შოშიტაშვილს ვესაუბრებდით. ეხლა კი ჩვენ ჩავთავთ თბილისის სტუდიას, თბილისსა და უცხოეთში მიმდინარე სიახლეების შესახებ. ჯანდაცვის მინისტრის განმარტებით საქართველოში კორონავირუსის გავრცელების პიკი არ ყოფილა. საქართველოში ჩვენ პიკი არ გქონია, ჩვენ მივახციეთ ჩვენი ერთობლივი ღონისძიებებით იმას, რომ ჩვენ მართეთ ვირუსის გავრცელება და გვაქვს ის პლატო, რომელიც დღესდღეობით გვაქვს, თუმცა ეს არ ნიშნავს, რომ სამომავლოდ ჩვენ შეიძლება არ გაგვეზარდოს ინფიცირებულების რაოდენობა. ჩვენ მუდმივად ვართ, რა თქმა უნდა, მოლოდინში, რომ შეიძლება დადგეს გარკვეული პიკური მაჩვენებელი. ენგის ცერცვაძის თქმით, საქართველოში უნიკალური სქემა მოქმედებს, რითიც ყველა სამიზნე ჯგუფის კვლევა მიმდინარეობს. მისივე განმარტებით, ახალი ინიციატივით იგეგმება ტესტირება ჩაუტარდეს უკლებლივ ყველა პირს, ვისაც აქვს ცხელება, პნევმონია და ფილტვების ანთება. თუ საქართველო ტესტირების საერთო რაოდენობის მხრივ ჩამორჩება რიგ ქვეყნებს, სამიზნე ჯგუფების ტესტირების მხრივ ის უსწრებს ძალიან ბევრ ქვეყანას, შესაძლოა ну ყველას ალბათ არა, მაგრამ ძალიან ბევრ ქვეყანას უსწრებს. ახალი კორონავირუსით ინფიცირებულთა ბოლო შემთხვევები ძირითადად ბოლნის, მარნეულს და თეთრი წყაროს უკავშირდება. ძირითადად არის ყველა ცნობილი წყაროები, ეს არის ბოლნისი, ეს არის მარნეული, თეთრი წყარო და მხოლოდ ორი პაციენტი არის, რომელთა წყარო ამ ეტაპზე ჯერჯერობით დაუდგენელია და ღრმა ეპიდემიოლოგიური კვლევა გრძელდება. სასაფლაოებზე შესვლა მთელ საქართველოში, მათ შორის თბილისშიც, დღესაც შეზღუდული იყო. დილით შინაგან საქმეთა სამინისტრომ სპეციალური მიმართვა გაავრცელა, რომლითაც მოსახლეობას აფრთხილებდა, რომ სასაფლაოების შესასვლელებს კვლავ პოლიციელები დაიცავდნენ. ახალი კორონავირუსით გარდაცვლებს მსოფლიოს სხვა ქვეყნების მსგავსად საქართველოში სპეციალური წესით კრძალავენ. ინფექციის კონტროლის ღონისძიებები ჯანდაცვის სამინისტრომ და დაავადებათა კონტროლის ეროვნულმა ცენტრმა შეიმუშავა. აქ განმარტავენ, რომ წესი COVID-19-ით გარდაცვლილი ადამიანებიდან ვირუსის გადადების რისკების შესამცირებლად შეიქმნა. როგორია ინფიცირების რისკი გარდაცვლილთან შეხებისას, ზუსტი მონაცემები ამ ეტაპზე არ არსებობს. ინფექციონისტი მაია ბუწაშვილი ბიოლოგიურ საფუძვლებს განმარტავს. გვამი კიდევ გარდაცვალების მერე გამოყოფს ბიოლოგიურ სითხეებს, შესაბამისად ინფიცირების რისკი რჩება მისგან და ამან მოიტანა ეს გაფრთხილება და ღონისძიება. ზოგადად პანდემიების დროს არსებობს ასეთი წესი. მართალია, საბედნიეროდ ჯერ ჩვენს ქვეყანაში ერთეულია შემთხვევები და იმედია ასეც დარჩება, მაგრამ პანდემიების დროს ვიცით ჩვენ, რომ აღმჟემად მთელ რიგ ქვეყნებში და წარსულში გამოცდილება არსებობს, რომ ადამიანთა გარდაცვალების შემთხვევები ხშირია და ამიტომ ეს სიფრთხილე თავიდანვე უნდა იქნას დადგენილი, ეს ღონისძიება, რომ წესები უკვე იყოს ცნობილი. შეიძლება ამ წუთში აქტუალური არ არის, მაგრამ ეს წესი თავისთავად აუცილებლად მისაღებია.
საქართველოში COVID-19-ის გარდაცვლთა დაკრძალვის წესი ასეთია. კორონავირუსის დიაგნოზით გარდაცვლილი ადამიანი თავსდება გვამის სპეციალურ ჩანთაში, რის შემდეგაც ჩანთა ტრანსპორტირდება სამედიცინო დაწესებულებაში, გამოყოფილ სპეციალურ სივრცეში და გარედან უკეთდება ინფექციური საფრთხის მიმანიშნებელი საერთაშორისო სიმბოლო. ოთახში გვამის დაყოვნებისას ხდება ჩანთის გარე ზედაპირის სადეზინფექციო ხსნარით დამუშავება. გვამის განთავსებიდან არა უმეტეს 1 საათში ოჯახს უნდა ეცნობოს მომხდარის შესახებ და მათ კარგად უნდა განემარტოთ შემდგომი სარიტუალო პროცედურები. სამკურნალო დაწესებულებიდან გვამის გადასვენება ხდება სასახლეთ, რომელშიც გარდაცვლილი თავსდება გვამის ჩანთით და რომლის გახსნა მიცვალებულის გადასვენებისას და დაკრძალვის ნებისმიერ ეტაპზე აკრძალულია. აუცილებელია, რომ კორონავირუსული ინფექციით ან შესაძლო შემთხვევით გარდაცვლილი დაეკრძალოს 72 საათამდე და არ იყოს ამ დროს ტრადიციული დიდი პანაშვიდები. რამდენად დასაშვებია, რომ გარდაცვლილებს შორის იყოს არადიაგნოსტირებული SARS-CoV-2-ით ინფიცირებული ადამიანიც, რომელიც ახალი კორონავირუსისთვის დადგენილი სპეციალური წესით არ დაიკრძალება. პაატა იმნაძეს ასეთი პასუხი აქვს. არ არსებობს დედამიტაზე პროტოკოლი, რომელსაც რაღაცა არ გაეპარება. მე ჩვენ ვუყურებთ, ხო, რა ხდება სოფიოს ყველაზე უფრო განვითარებულ, ყველაზე უფრო მდიდარ ქვეყნებში. ანუ ეს ყველგან შეიძლება მოხდეს, რაღაცა შემთხვევა გაიპაროს. ამაში ტრაგედია არაფერი არ არის, ამასაც არსებობს თქვა სამსახურები ჩვენის მაგვარი, რომ დროზე მოახდინოს რეაგირება. რაც შეეხება იმას გაიპარება თუ არა, რა თქმა უნდა შეიძლება ესეთი მოხდეს. ამიტომაც არის მიღებული თქვა იგივე დაგძალვის გარკვეული წესები, რომელიც მაქსიმალურად უნდა გამოირიცხოს თქვა დაუცველი კონტაქტის ხელთან, ეს რაც ჩვენ ვაქვს წესები. საქართველოს მსგავსად ახალი კორონავირუსით გარდაცვლილი ადამიანების დაკრძალვაზე შეზღუდვები სხვა ქვეყნებშიც მოქმედებს. სპეციალური დაკრძალვის წესები ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციასაც აქვს გაწერილი. მათი განმარტებით, თუ ოჯახს სურს გარდაცვლილის ნახვა, ამის შესაძლებლობა ექნება სპეციალური სტანდარტების დაცვით, თუმცა მიცვალებულ თან შეხება ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის რეკომენდაციითაც აკრძალულია. საუნივერსიტეტო კლინიკაში აცხადებენ, რომ მედიკოსებზე გეგმიური კვლევების შედეგად გახარებული არიან და მათ რიგებში ვირუსი გუშინდელი ტესტირების შედეგად არავის აღენიშნა. ძალიან გვახარცა, გუში ჩატარდა მასიური ტესტირება PCR-ით, არა ანტისხეულებით, ჩვენი კლინიკის თანამშრომლებზე, რომელსაც გეგმიურად ეკუთვნოდათ, და ძალიან გვიხარია, რომ არც ერთი შემთხვევა არ არის დადებით და ყველა უარყოფითია. ინფექციური საავადმყოფოს დირექტორმა დღეს ნაწილობრივ უპასუხა კითხვას მედიცინის მუშაკებს შორის ინფიცირებულთა რაოდენობაზე. მოგცემთ ამ დადასტურს, მეკითხარით, რომ გუში მე მივიღე ერთი ექთანი და ანარჩენ შემთხვევა ჩემთვის უცნობია. ორი დღის წინ თეთრიწყაროს მუნიციპალიტეტში კლინიკის მედპერსონალის ინფიცირების დადასტურების შემდეგ სამედიცინო ასოციაციების გაერთიანებამ ხელისუფლებას საგანგებო განცხადებით მიმართა და COVID-19-ის წინააღმდეგ მობილიზებული სამედიცინო პერსონალის მეტი მხარდაჭერისკენ მოუწოდა. მედიკოსთა ინფიცირებას დღეს ჯანდაცვის მინისტრიც გამოეხმაურა. ტიკარაძე ამტკიცებს, რომ ექიმების ინფიცირება უმრავლეს შემთხვევაში სამუშაო ადგილებზე არ მომხდარა. ექიმების დაინფიცირებას მნიშვნელოვანი ფაქტი არის ის, რომ უმრავლესი შემთხვევა არ მომხდარა სამუშაო ადგილზე და ეს არის აღსანიშნავი. ეს საკითხი იმასთან დაკავშირებით, რომ ექიმების დეფიციტი დგას ამ ეტაპზე, არ ვადასტურებ ამ საკითხს, გამომდინარე იქედან, რომ ჩვენ გაგვაჩნია იმის რესურსი, რომ სტრატეგიულად დავგეგმოთ ექიმების გადანაწილება და შესაბამისად ეს დეფიციტი იმ რეგიონებში, სადაც ექიმები დაინფიცირდნენ, არ შეიქმნება. ანტისამთავრობო პროტესტმა რუსეთში ონლაინ გადაინაცვლა. ახალი კორონავირუსის გამო დაწესებული შეზღუდვების შემდეგ ოპოზიცია და მოქალაქეების ნაწილი YouTube არხებზე იკრიბება. მოთხოვნა იმ კონსტიტუციური ცვლილებების შეჩერება, რომლითაც პუტინი პოსტზე 2036 წლამდე რჩება, ასევე პანდემიისგან ხალხის და ქვეყნის დაცვა. საგანგებო მდგომარეობა არ უნდა იყოს იარაღი მთავრობის ხელში, რომელსაც ის პოპულაციის კონტროლისა და განსხვავებული აზრის ჩახშობისთვის გამოიყენებს, ამბობს გაეროს უმაღლესი კომისარი ადამიანის უფლებების საკითხებში და მოუწოდებს ქვეყნებს ძალა პანდემიასთან გამკლავებისთვის მიმართონ. რუსეთი და ჩინეთი COVID-19-ის შედეგად მიღებულ ვითარებაზე დეზინფორმაციას ავრცელებენ. თითქოს ნატოს წევრი ქვეყნები ერთმანეთს არ ეხმარებიან, განაცხადა იენს სტოლტენბერგმა და აღნიშნული ორი ქვეყანა გამიზნულ ანტინატო პროპაგანდაში დაადანაშაულა. 700 ადამიანი გარდაიცვალა ირანში ტოქსიკური მეთანოლის მიღებისას. ალ-ჯაზირას ცნობით, მათ შემთხვევით მიიღეს სითხე ახალი კორონავირუსისგან განკურნების მიზნით. დეზინფექტატების შესაძლო ეფექტიანობის თაობაზე გაკეთებული განცხადების შემდეგ დონალდ ტრამპმა ორი დღით შეჩერებული ბრიფინგები განაახლა და მსოფლიოში COVID-19-ის გავრცელებაში კვლავ ჩინეთი დაადანაშაულა.
ამერიკის სამხედრო საზღვაო ძალებმა ექიმებს მადლობა ციდან გადაუხადეს. რამდენიმე მსხვილი ქალაქის ცაზე გადაფრენით მათ მადლობა გამოხატეს COVID-19-დან ბრძოლის პირველ ხაზზე მყოფი მედიკოსებისა და სხვა პროფესიის წარმომადგენლებისადმი. ახლა კი გავიგოთ თუ რა მდგომარეობაა კიდევ ერთ მეზობელ მუნიციპალიტეტში ბოლნისში. ჩავრთავთ მარიკო წიქორიძეს ბოლნისიდან. მარიკო, მოგესალმებით. მოგესალმებით მარია. მარიკო, მოგესალმებით თქვენს მაყურებელს. რა მდგომარეობაა ამ დროისთვის ბოლნისში? რამდენი ინფიცირებული გყავთ? ახლა ვუსმენდი მე თქვენს ჩინა, ასე ვთქვათ, სტუმარს, ჩვენ მეზობელი მუნიციპალიტეტიდან გულიკოს. და ცოტა არ იყოს ესე იწყებოდა ჩვენთანაც სხვათა შორის და მე მგონი არ იქნება, ასე ვთქვათ, არ ვიქნები ისეთი, რა ქვია, ექსკლუზიური, თუ ვიტყვი, რომ იქნება ახლა მაინც დაფიქრდეს სახელმწიფო რა ხდება და მართლა მეწოდებიან ეს ექიმები უკვე. მართლა იქაც დაიწყო ზუსტად იქიდან, რომ სასტრაფო დახმარების, ასე ვთქვათ, ექიმებთან, ექიმებს დაუფიქსირდა და იქნებ მართლა დაფიქრდნენ რა ხდება და ან მოუსმინონ, მოგვისმინონ ამ რეგიონში მცხოვრებლებს, მუნიციპალიტეტებში მცხოვრებლებს და რაღაცა მაინც გაითვალისწინონ, რაღაცა მაინც, რასაც ვთხოვთ, არ იქნებოდა ისე უბრალოდ. ჩვენთან ახლა არის, აი, საპრევენციოთ იგივე თეთრი წყაროს. ჩვენთან ახლა არის, წარმოიდგინეთ, 9 ლოკაცია დახურული, ჩაკეტილი, ანუ 7 სოფელი, 1 დაბა და ქალაქი. აი მეტი რაღა უნდა მოხდეს, მეტი რაღა უნდა მოხდეს, რომ ეს აგრესიული ტესტები ჯერ დაიწყეს და რაღაცა შეწყვეტას ვერ მივხვდი. აი მართლა ვერ მივხვდი. მე კიდე ამ დრომდე, მაგალითად, არ ვიცი ახლა რა ხდება თეცყაროში, მაგრამ ამ დრომდე ბოლნისში, მაგალითად, დიდი სუპერმარკეტები, ასე ვთქვათ, დიდი სუპერმარკეტების რისკის ჯგუფი ხო ყველაზე მეტად არის აფთიაქი, სუპერმარკეტები და ის ობიექტები, რომლებშიც ხალხი შედის каранტინის მიუხედავად და ანუ აქტიურად სარგებლობს, ხო? ამ დრომდე არც ერთი რისკის ობიექტის თანამშრომლებს კალტესტი არ ჩატარებიათ. რო გავიგოთ მაინც, მე მიხარია დღეს მაგალითად, რომ არ გვაქვს დიდი ზრდა მაგალითად, მაგრამ რაღა დარჩა ასამდე? რაღა დარჩა ასამდე? რაღა დარჩა ამ პატარა მუნიციპალიტეტში უბრალოდ? რა და რატომ არ შეიძლება, რომ ელემენტარულად მანდა მაინც იმას ინველოდებიან, როდის დაინფიცირდება ადამიანი? მანამდე პრევენცია ხო არსებობს? არა, პრევენციისთვის ხომ შეიძლება უხანში რა მოხდა? ეხლა ყოველდღიურად კითხულობ, როგორ გამოიარა ეს და საქართველოს უხანი არის ბოლნისი? ზუსტად საქართველოს უხანი დღეს მოსმენდი ქალბატონ ეკატერინეს, რომელმაც თქვა, რომ გილოცავთ საქართველოს პიკიო, არიანაო, არ ქონია პიკიო, მადლობა ვიღებთ მილოცვას, მიხარია ძალიან ქალბატონა ეკატერინე, მაგრამ საქართველოს, სრულიად საქართველოს პიკი გადაიარა ბოლნისმა. მარიკო, თქვენ ხომ არ მოგისმენიათ რაიმე კომენტარი, ან თქვენ თვითონ ხომ არ მიდიმართავთ ან ადგილობრივი თვითმართველობის წარმომადგენლებისთვის, ან ცენტრალური ხელისუფლებისთვის, რას ფიქრობენ ბოლნისთან დაკავშირებით? ანუ ციცით რა არის, ყველაზე მეტად ეს მაინტერესებს მეც და პირველ რიგში, ხო, ეხა წეღან ქალბატონ ეკატერინეს პასუხობდი და მინდა ძალიან მოკლედ გავაგრძელო, ძალიან მოკლედ ვუპასუხო კიდევ, რომ ღირსეულად გადააქვს ჯერჯერობით ბოლნის და მადლობა ღმერთს, რომ აი პირველად ვამბობ ამას, მადლობა ღმერთს, რომ მართალია ძალიან ბევრმა ვერ გაიგო კიდე რა არის ეს კორონავირუსი და მადლობა ღმერთს, რომ ცოტა ხიანი აღმოჩნდა მუნიციპალიტეტის მერია. მართლა, მადლობა ღმერთს. თორე ნამდვილად არ ვიცი, არ მომისმენი კრიზისული გეგმა აჩვენეს და ეთყობა ერთი თვის განმავლობაში სლაიდებზე ფონები, როგორ დაედოთ იმაზე მუშაობდნენ. ამხელა კრიზისის მუნიციპალიტეტია მთელ ქვეყანაში. მაჩვენეთ, რომელ რეგიონშია ბოლნისის ნაირი მდგომარეობა. გეხოცებით, მიხარდით, იქნებ მე არ ვიცი. იქნებ სულ წყვილად უბრაზობ, სულ წყვილად მომდის გული. მაჩვენეთ, რომელი ერთ მუნიციპალიტეტში ან რომელი ერთ რეგიონშია ამხელა, ის არა ქვია კრიზისი, ამხელაც ბოლნისში და მარნეულში და თუ აგერ უკვე თეთრწყაროში. რეგიონს უგულისხმო. და რომელი კრიზის პუნქტი მაჩვენეთ, სადაც კრიზისულ, ანტიკრიზისულ ომაში, რა ქვია, დოკუმენტში სადღაცა შეიყვანეს ყველაზე მაღალი რისკის რეგიონს რა უნდა გაუკეთდეს? მაჩვენეთ, რა მე ყოველდღე იცით რამდენი ადამიანი წერს
ძალიან ბევრი ადამიანი წერს და დღესაც ვეცნობოდი მუნიციპალიტეტის დეპუტატის ვებგორდზე, იმანზე, Facebook გორდზე დევს სათითაო სახელები და გვარები მიწერილი, მის რა ევალება და ვინ რა მიმართულებით მუშაობს, მაგრამ ეს დევს ინტერნეტში. ზოგიერთს, ვისაც ინტერნეტი არ აქვს და მაგალითად მე დღეს ჩამერთო ინტერნეტი საერთოდ სახლში, იმიტომ რომ რაღაცა ის იყო დაზიანება და ვერ მოვიდა ჯგუფი და ვერ გააკეთა და აი მთელი ორი კვირის განმავლობაში ვიყავი მობილურის ინტერნეტზე დამოკიდებული და ვის მობილურის ინტერნეტი ესხმარება არ იცის, მაგალითად მუშევარში, რომელიც ჩაკეტილია და ვით თავის ერთწუნებულის ტელეფონის ნომერიც არ იცის რა უნდა გააკეთო. დიალიზიანებმა როგორ თუ არ იცის იმ დიალიზიანმა საერთოდ ვის უნდა მიმართოს 144-ზე, თუ რომც აკრიფოს ნომერი, ერთი ფეხო უნდა ელოდოს, ამ ერთ თვეში დამთავრდება იმედია პანდემია. ხომ არ გაქვთ ინფორმაცია, ანუ ადგილობრივი თვითმმართველობა ინტერნეტის გარდა თუ ავრცელებს ინფორმაციას აი ამ ცხელი ხაზების შესახებ სხვა გზებით? ანუ ან რწმუნებულებს რამდენად ცნობენ სოფლებში? იცით არის ყველაზე მეტად, აი მე რომელიღაც ჩემ მეგობარს ვედოდა ედო ეს ისა ქედა აუცილებლად უნდა ვთქვა, ყველაზე მეტად ალბათ ამ რწმუნებულის მდგომარეობებში არ მდგომარეობაში არ მინდა ყოფნა და ადგილზე არ მინდა ყოფნა. კი, მეც ძალიან ბევრს ვიცნობ ესეც და ყველას აბსოლუტურად გავრცელდა კიდევაც ყველა ენაზე. მინდა გითხრათ, მაგრამ სახში დაჯექით, გარეთ არ გამოხვიდეთო, ამ ხალხს ეუბნებით, დავიზაფრით, ყველა სახში ვიზიო, მე რა ვიცი გარეთ რა არის გაკრული. ყველა იცნობს თავისი, იმედი მაქვს უბრალოდ მე, რომ ყველა იცნობს თავისი მუნიციპალიტეტის რწმუნებულებს, რომლებიც არ ვიცი, აი მართლა ქუჩაში არიან გაგებულები, წინ და უკან, წინ და უკან. ეს ადგილობრივი სახელმწიფო რას მიკეთებს ძალიან მაინტერესებს. რატომ არ დაუშვათ, რატომ შეაჩერეს აგრესიული ტესტირება, ეგრეთ წოდებული? რატომ ბევრი რო არ ყავდეთ? მაგი ხო გამოვლინდება ადრეტულიან. მარიკო, ხომ არ გაქვთ ინფორმაცია, აი როგორც ვიცით 93 ინფიცირებულია დაახლოებით ბოლნისში. აი ამ ინფიცირებულებს შორის რამდენია ექიმი ან რამდენია ჩვეულებრივი მოქალაქე და ექიმებზეც რომ უმრავლესობა არის ექიმები და მათი ოჯახის წევრები. უმრავლესობა არის ექიმები და მათი ოჯახის წევრები და ძველი კლასტერი, ასე ვთქვა. და ახალი მხოლოდ იყო ეს მუშევანის, სოფელ მუშევანის ასე ვთქვა კლასტერი და ისიც უკავშირდება რაღაცნაირად ასე ვთქვა ექიმების კლასტერს. ნუ ეს ეძახიან ახლა კლასტერებს და სხვა დანარჩენი არის, როგორ გითხრათ, ახლა ზოგი მაგალითად რამდენიმე დაუდგენელია საერთოდ ჩემი მეგობრის, მაგალითად ახლა ვერ ვახსენებ სახელს და გვარს, მაგრამ დაუდგენელია. შესაბამისად ამ 93-დან სადღაც 95 არის ქალაქის მონაცემი და დანარჩენი არის უკვე ეს სოფლები. ერთი დაბა და დანარჩენი ხო 6 სოფელი. შესაბამისად აი ზუსტად ეს არის რა ყველაზე ცუდი, რომ კიდევ ერთხელ უნდა გამოფხიზლდეს ალბათ სახელმწიფო და სწორად განსაზღვროს. გულიკომ ძალიან სწორი რაღაცა თქვა რა, ამ ექიმებზე მოდის ძალიან დიდი აგრესია და ამ დროს ესენი არც შუაში არ არიან. მე სოლიდარული ვარ მათ მიმართ, აბსოლუტურად სოლიდარული ვარ ძალიან და რომ დამთავრდება ეს ყველაფერი, მე კი ეხლა ვკითხებს და სულ ამბობ, რომ არ დავსვავთ ხო კითხებს, იმიტომ რომ ომში და პანდემიის დროს ასავენ კითხებს, რომ დამთავრდება მერე და ეხლა გულიკომ თქვა და ზუსტად მინდა რომ გამოვეხმაურო, რომ მართალია მეგობრებო, აუცილებლად საჭირო იქნება ალბათ ღმერთმა ქნას, რომ ჩვენმა სახელმწიფომ გადაიაროს აი ეს ძალიან შვიდად და წყარად, ჩვენ ბოლნისელები ამას ღირსეულად გადავიბლით, ზუსტად ვიცით, მაგრამ რომ დამთავრდება, აი მე იქნებ ჩაიხედოთ და ძალიან კარგად გააანალიზოთ, სად გქონდათ პრობლემა, მენეჯმენტში გქონდათ პრობლემა, იმაში რა ქვია, ფინანსებში გქონდათ, რაში გქონდათ, საერთოდ პოლიტიკის გატარებაში გქონდათ, თუ რას აქცევთ ყველაზე დიდ ყურადღებას, რომ ამდენი ექი დღეს მაგალითად ჩვენც თეთრი წყაროც არის ექიმების გარეშე დარჩენილი. აბსოლუტ არც ჩვენ აყვავს მე პერსონალი ამ ცუთას, არც თეთრ წყაროს. ეგ კითხვა მინდა და მარიკო დამესო, ანუ თუ სასწრაფო დახმარების გამოძახების შემთხვევაში ვინ მოვა თქვენთან, ხომ არ გაქვთ ინფორმაცია, ანუ ვინ შეიძლება, ვის შეიძლება მიმართოთ?
მე რამდენადაც ვიცი, მე დავსვი ეს კითხვა, იმიტომ რომ რამდენჯერმე კითხე, ასე ვთქვათ, უფრო კომპეტენტურ ადამიანებს, იმიტომ რომ მე რამდენიმე წეღანაც თქვი, რომ ძალიან ბევრი ადამიანი მწერს და მეკონტაქტება, როგორ შეიძლება რომ გააკითონ, რა შეიძლება რომ ქნა, მათ შორის ოჯახში ძალადობის ფაქტებია ძალიან სერიოზული. მას შემდეგ დავიწყეთ ჩვენ ამაზე, ასე ვთქვათ, ან ინფორმაციების მოძიება, რაც ქალი და სამყარომ დაიწყო, ერთ-ერთი პროექტი ქალები და COVID-19-თან დაკავშირებული პრობლემები და არ ვიცი, ხურს არ მოესმინება, ისეთი ამბები მოდის ჩვენამდე. შესაბამისად, აი ესეთი სასწრაფოსთან დაკავშირებული ამბებიც მოდის, მათ შორის დიალიზზე მყოფი ადამიანები ვერ იღებენ სრულად იმ მომსახურებას, ასე ვთქვათ, რაც აუცილებელია მათთვის, და მითხეს, რომ ერთადერთი უნდა დაუკავშირდნენ 112-ს ან 144-ს და ისინი დააკვალიანებენ თბილისიდან ჩამოვა, თუ ამის აუცილებლობაა, თბილისიდან ჩამოვა რეანო მობილი და ის გადაიყვანს შესაბამისად. უბრალოდ მე არ ვიცი მართლა, არ მაქვს ამ ბატონისგანაც არ მიმიღია, ვინც დაგვეკონტაქტა, არ მიმიღია კონკრეტულად წერილი, რომ ნამდვილად ჩამოვიდა თუ არა, მიიღო თუ არა, ეს რამდენიმე დღის წინ იყო, მაგრამ ძალიან ბევრია ისეთი, ვინც ვერ იღებს ამ დახმარებას სოფლებში. მაგალითად ქალაქში კიდე რაღაცნაირად, აი ჩვენ ვცდილობთ, მაგალითად ოჯახში ჩვენ გვყავს ისეთი, ვისაც ჭირდება, ამ წუთასაც ჭირდება ექიმის დახმარება, მაგრამ რაღაცნაირად გადავდივართ ისე, რომ ვიდრე დასრულდება აი ეს პროცესი, მერე წავიყვანოთ და რაღაცნაირად გავახანძნოთ. მაგრამ ხომ არის ისეთი დაავადებების მქონე ადამიანები, რომლებიც გახანგრძლივე დროში გახანგრძლივება უბრალოდ არ შეიძლება, იმათმა რა უნდა ქნან? მარიკო, ოჯახში ძალადობა ახსენეთ და ხომ არ გაქვთ დაახლოებით ინფორმაცია, ძალიან მოკლედ რომ გითხრათ, რამდენით მოიმატა თუ არა ოჯახში ძალადობის ფაქტებმა, თუ რა ინფორმაციას ფლობთ? იცით რა არის, მე რატომღაც მეგონა, რომ ჩვენ ზოგადად საზოგადოების რაღაცა დიდი ნაწილი მაინც სოლიდარულები ვიქნებოდით ერთმანეთის მიმართ ამ პროცესში და ოჯახში მით უფრო, მაგრამ არის ძალიან ისეთი ფაქტები, რომელიც უშუალოდ დაკავშირებულია მაგალითად უმწეობასთან, ამას ესე ქვია, მე მგონია, ასე ვთქვათ, გენდერულ ენაზე, როცა მაგალითად ქალები, რომლებიც ხა მაგალითად იგივე სასწრაფოს ექიმების кейსი არის, ექიმის кейსი არის ერთ-ერთი, რომელსაც პრობლემა შეექმნა მას შემდეგ, რაც იზოლაციაში გავიდა, პრობლემა შეექმნა მაგალითად ოჯახში, და არა მხოლოდ მას, პედაგოგის кейსია კიდევ ძალიან ერთი ისეთი სოფლიდან, რასაც არ განუმარტავთ, ანუ რამ ძალიან ბევრია. უბრალოდ რეაგირება, ანუ მიმართეს თუ არა მათ სამართალ თუ გაქვთ ინფორმაცია? საბედნიეროდ კი არის, და ამაში პირველ რიგში ის ადგილზე ადგილობრივი მაცხოვრებლები ძალიან ეგვეხმარებიან, ძალიან ჩართულია, ძალიან აქტიურად სახალხო დამცველის აპარატი, ასევე ჩვენ თვითონაც ვართ ჩართულები, თუ კი რაიმე ჭირდებათ, ვიდრე შეიქმნება კონფლიქტური სიტუაცია, მანამდე ვცდილობთ არც პოლიციის მუნიციპალიტეტში ყველასთან ვაგზავნი წერილს, თხოვნით, რომ იქნება აი ეხლა აი ამას ეს უკრა და იმას, თუ ამის შესაძლებლობა არსებობს, და არავის ჯერ უარი არ უთქვამს დახმარებაზე, და მყისიერად ხდება, აი მართლა უწრფელ და ვამბობ ამას, და ყოველგვარი მის გარეშე, აი არ ვიცი რა, ძალიან კარგია ესეთი მიდგომა. მიხარია, კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ ცოტა უფრო ისეთები აღმოჩნდნენ ფიანები და ამ პროცესს ძალიან ისე ართმევენ თავს, მაგრამ კიდე წინა ჩართვაზე იყო, მე მგონი თქვენთან თქვი, და ეხლა კიდე ასე ვთქვათ, გავიმეორებ, რომ მარტო ესა, მარტო თვითმართველობა, ადგილობრივი თვითმართველობა არ არის საკმარისი, მართლა არ არის საკმარისი, იმიტომ რომ ისინიც ადამიანები არიან და ისინიც რისკის ქვეშ არიან, რა და აუცილებელია, რომ სახელმწიფო მართლა რაც არის აუცილებელი და საჭირო, ხო, ის აუცილებლად გააკეთოს. მესმის, რომ აი წინაზე მაგალითად ყველას, ვინც იყო რისკის ჯგუფი, დატესტეს, აიღეს და არცი მაღლზე ვიჯექით სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით, ყოველ დღე იმდენ ადამიანს, 297 ადამიანს ერთ დღეში რო აუღებენ, წარმოიდგინე მეორე დღეს კიდევ 157 რო 197, ну როგორია, ხო, და შენ ამის მონოდინში ხარ და თან უმრავლესობა ისევ ექიმები, ისევ თვით
თვითმართველობის ლოცულობდი, ოღონდ თვითმართველობის და ისეთი რგოლური, რაც მნიშვნელოვანია ამ პროცესში, ვისი მუშაობაც მნიშვნელოვანია ამ პროცესში, მეტა ისინი არის დაინფიცირებულები და არაფერი არ მომხდება, მე საერთოდ რა მოხდება, კაცმა არ იცის თქო. მართლა და რატო შეწყვიტეს? დიდი მადლობა მარიკო, იმედია გაითვალისწინებენ სახელმწიფო ინსტიტუტებიც თქვენს თხოვნას და გააქტიურდებიან უფრო მეტად ბოლნისთან მიმართებაში. იმედი მაქვს და მინდა ყველას ჯანმრთელობა ვისურვოთ. აბსოლუტურად და პირველ რიგში რა თქმა უნდა იმას თეთრი წყაროს მუნიციპალიტეტში ჩვენ მარნეულმა და ბოლნისმა მაინც რაღაცნაირად გადავიარეთ ეს ეტაპი და ისინი იმათ ეხლა აქვთ შოპი და მინდა გავამხნევო და ვუთხრა რომ ასე ვთქვათ უნდა შეეშინდეთ, მობილიზებულები უნდა იყვნენ აუცილებლად და ერთმანეთის სოლიდარობა უნდა ისწავლოთ. დიდი მადლობა. ისედაც არიან, მე მგონი. დიდი მადლობა მარიკო, დაგემშვიდობებით, მაყურებელს შევახსენებ, რომ თქვენ უსმენით მარიკო ციქორიძეს ბოლნისიდან. ნახვამდის თქვენ უსმენით მარნეულის ტელევიზიის პირდაპირ ეთერში საინფორმაციო გამოშვებას, რომელსაც მარიამ სამხარაძე და საო სალახლი უძღვებოდით. ჩვენ ამ ინფორმაციით ხვალამდე გემშვიდობებით, ნახვამდის. Bu ise size sattıracağımız son haberiydi. Sağ olun, salamat kalın.